მოგესალმებით. მე გახლა ვარ ლაშა მებონია, ზუსტად ის კაცი, რომელიც ყოველდღე პოლიტიკური სტატუსებით ავსებს Facebook-ს. მაგრამ ამჯერად ცოტახანი შეგულება მაქვს და ამით ვისარგებლე და ვისვენებ ამ ლამას პატარა სოფელში. თუმცა არც ისე პატარა. 3000 კაცი ცხოვრობს. თითქმის დაბიზდონია. სოფელი ხაბუმე. ეს არის ჩემი სახლი. კარალიოკის ხე, რომელიც დაახლოებით 60-70 წლისაა. Ну, ამერიკის ხანამდე ვერ ქაჩავს, მაგრამ ასაკი საკმაოდ აქვს. ესეც დაახლოებით ამ ასაკის ხე მიდგას ეზოში. მეგრული ეზოები არის უფრო ფართო თავისი მოცულობით. იყო ფორუმში თემა და ამას სავსებით ვეთანხმები, რომ ძალიან მნიშვნელობას ანიჭებენ ეზოს სისუფთავეს. აქეთ პატარა თხილის პლანტაცია მაქვს. პლანტაციას ვერ დავარქმე, პატარა ტერიტორიაა, მაგრამ ნუ 100-200 კილო თხილი პერიოდულად მოდის. ეს შენერი ამინდია. ცოტა ცხელა, მაგრამ აქ არსებობს შენერ ცივი წყალი, რომელთაც ნაკლებად იგრძნობ სიმხურვალეს. აი ეს კი ტყე არის. Ну, ესეც პირობითად შეიძლება იწოდოს ტყეთ. პატარა ტერიტორია არის დატოვებული ველური ბუნებისათვის. ჭყალებში წაბლი, აკაცია და ასე შემდეგ. ჰავა არის უფრო ტყის დასასვენებლად. ძალიან კაი ადგილი ამ მომენტში, აი ეს ადგილი კონკრეტულად დასაჯდომად და უბრალოდ რაღაცა 7 აურისათვის. ამ ვიდეოში ერთგარად წესთავ მაგთი ევდოს სიჩქარეს. მაინტერესებს რამდენ ხანში აიტვირთება, საერთოდ აიტვირთება კი. მაგრამ ვისაც დაინტერესებს ნახოს და ვისაც არა, უბრალოდ დააიგნორებს და ეგა. პოლიტიკაზე საუბარს ნამდვილად ჯობია, რომ ჩვენ კუთხეს, ჩვენ სახლებს, ჩვენ ტერიტორიებს მოვრცხილდეთ. ესა უფრო დიდი პოლიტიკა, ვიდრე დემაგოგთა შესახებ ბაასი. ხეები პერიოდულად იჭრება, გასაგებია, რომ ერდებიან. ну, ასეთი პატარა კოხტა ეზო მაქვს თავისი ტყით. იქითაც მცირე ტერიტორია არის ჩემი. აი ასეთი ხეები ტყეში ხშირია. თავისი წაიქცა, ქარმა წააქცია თავის დროზე,
ახლა გასატანად არის უკვე გამზადებული და იქნება გამოყენებული. Ikitat chance. Ჩემი დანარჩენი ტერიტორია, სადაც გასვლა ნამდვილად ახლა არ მიხალისება. ჩვეულებრივი ტყის ნერგებია და შესაბამისად მოსავალი. ხილი აქ არის ოქრო. ოქრო ისე არ ფასობს, როგორც ხილის მოსავალი, იმიტომ რომ მოსახლეობა დამოკიდებულია ხილის ფასზე. ჩაის სიმინდის როლი დაწეულია მკვეთრად, იმიტომ რომ შედარებით უფრო ნაკლებად რენტაბელურია. შედარებით კი არა, შედარებაც კი არა. ჩაის დამუშავება ხდება, მაგრამ ნუ უფრო ცირა ტერიტორიებზე. ეხლა მე რა მიწას გაჩვენეთ ჩემი, იქ ადრე ჩაი იყო, დღეს თხილია. ადრე სახელმწიფო განაგებდა ტერიტორიებს, შემდეგ მოხდა 90-იანებამდეც კი მიწების გადანაწილება ძველი პატრონების მიხედვით. Ну, არის აქ პერიოდული კონფლიქტი, მე არ მქონია, მაგრამ ძირითადში ყველა მიცოდა თავის წინაპარს, რა ეკუთვნოდა და რა არა. ეს 2-3 წელია მოსახლეობის სოციალური დონემ აიწია ცოტა. ზუსტად ამ თხილის გამო ასევე ემიგრანტების დახმარების შედეგად ბევრი მანქანა გამოჩნდა. თითქმის ყოველ მესამე მეოთხე ოჯახს ყავს უკვე მანქანა, თანაც თუ ის ცუდი. ადრე ეს წარმოუდგენელი იყო. Ну, ამას ვერ დავაბრალებთ, ვერც ერთს, ვერც მეორე მთავრობას. მათი შრომის შედეგია. ან შედეგია იმისა, რომ იმყოფებიან სხვაგან და თავის ოჯახზე ზრუნავენ. ეს არის და ეს. კაცრავა თუ ვინმე შევაწუხე. ან არ მოიწონა ახლა ეს ვიდეო. ჩემთვის მაიმუნობდა, ამას სერიოზულად, რა თქმა უნდა, ნუ რავინ აღიქვამთ.